იყო რიგითმა გუშემატკივარმა მათი წარმატება მათი ოქროს ვერცხლის და ბრინჯაოს მედლები და მინდა რამდენიმე სიტყვით მიგულოცოთ ჩვენ რამდენიმე დღის წინ თბილისის გრან-პრიზე ძიუდოში, რომელშიც მსოფლიოს 38 ქვეყნის 300-ზე მეტი მონაწილე ასპარეზობდა, კარგად გამოვიდნენ გორელი სპორტსმენები. შეჯიბრებაზე სულ 7 გორელი სპორტსმენი გამოდიოდა და მათგან 5 სხვადასხვა სინჯის მედლის მფლობელი გახდა. გრან-პრიზე ოქროს მედლები მოიპოვეს ვაჟა მარგველაშვილმა და ლაშა შავდათუაშვილმა, ვერცხლის მედალი გიორგი პაპუნაშვილმა, ბრინჯაოს მედლები კი თემურ ნოზაძემ და ნუგზარ ტატალაშვილმა დაისაკუთრეს. ყველა მათგანი გორელი ძიუდოისტი გურამ პაპიტაშვილის სახელობის ჭიდაობის კომპლექსური სპორტული სკოლის წარმომადგენელია. ძალიან კარგად გამოვიდა და კმაყოფილი ვარ, ჩემი თავით კმაყოფილი ვარ. ყველაფრით ვიშრომე ძალიან ბევრია, თავი არ გამიზოგია იმისთვის, რომ შედეგი გამეკეთებინა და მეც მადლობა, რომ შედეგი გავაკეთე. პრეს კონფერენციაზე სპეციალური შეხვედრა მოეწყო სპორტსმენებისათვის. შეხვედრას ესწრებოდნენ სხვა სახელოვანი ფალავნები, მწვრთნელები, უმცროსი ასაკის სპორტსმენები, გორის მუნიციპალიტეტისა და შიდა ქართლის გუბერნიის ხელმძღვანელები. როგორც უკვე ცნობილია, სულ ცოტა ხნის წინაც თბილისში ჩატარდა თბილისის გრან-პრი, სადაც ჩვენი გორელი სპორტსმენები ძალიან წარმატებულად გამოვიდნენ, რითიც ჩვენ ძალიან გაგვახარეს, როგორც ჩვენი მოსახლეობა, ასე მთლიანად ჩვენი საქართველოს, როგორც გორის მოსახლეობა, ასევე ჩვენი საქართველოს მთლიანი მოსახლეობა. ჩვენ მათ განებივრებული ყევართ ძალიან თავისი წარმატებებით, მაგრამ ჩვენ ამას არ ვჯერდებით და მეადგან მოვითხოვთ სულ უფრო და მეც და მეც. ჩვენ დარწმუნებული ვართ, რომ ამით სულ მალე ტარდება ევროპის ჩემპიონატი, შემდეგ მსოფლიო ჩემპიონატი და ამ ჩემპიონატებზე ჩვენი ეს სპორტსმენები, ჩვენი ბიჭები გამარჯვებულები დაბრუნდებიან. პირველ რიგში მინდა მივალოცა გორელებს დღეს წარმატება, საქართველოს გრან-პრი ჩემპიონატის წარმატება, რომელიც გორელებმა წარმატებით იასპარეზეს. სწორედ ამ დღესთან დაკავშირებით დღეს მოხდა შეხვედრა, სადაც მოგზალებულად მივულოცეთ ჩვენ სპორტსმენებს და უსურეთ წარმატებით და რაღაც კიდე პატარა სტიმული მივეცით. მივესალმები ამ დღევანდელ შეხვედრას. ეს არის ჩვენი მომავალი თაობის, ესე ვთქვათ, უფრო მეტი სულის ჩამდგენ და უფრო მეტი სტიმული იმისი, რომ უფრო მეტმა მიიღოს მონაწილეობა და ჯანსაღ ცხოვრებით იცხოვრონ. რამოდენიმეჯერ აღვნიშნე უკვე დღეს, რომ ეს არის იმისი დასტური, რომ დღეს დღეობით, სადაც ამ და შევიხედოთ რამოდენიმე საჭიდაო დარბაზი გვაქვს გორის მუნიციპალიტეტის ტერიტორიაზე, სადაც ამ და შევიხედოთ ყოველ წუთს არის მაქსიმალურად გადატვირთული ჩვენი საჭიდაო დარბაზები. შეგახსენებთ, რომ გორელმა სპორტსმენებმა გამარჯვება მოიპოვეს თბილისის გრან-პრიზე ძიუდოში.